შეხვედრა სომხეთის ეკონომიკის მინისტრთან კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამდენად დინამიურად ვითარდება თანამშრომლობა ორი ქვეყნის სამინისტროებს შორის. სომხეთის პრეზიდენტის ვიზიტი, რა თქმა უნდა, ქმნის პოზიტიურ პოლიტიკურ ფონს იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტი აქტიურობა იყოს ორი ქვეყნის სამინისტროებს შორის. განხილული იყო ამ შეხვედრაზე ურთიერთთანამშრომლობა სოფლის მეურნეობის მიმართულებით, სურსათის მიმართულებით, მეღვინეობა მევენახეობის ორ ქვეყნის შორის კიდევ უფრო მეტად გააქტიურება ვაჭრობის საკითხში სასოფლო სამეურნეო პროდუქციის, სამეცნიერო კვლევით ცენტრთა მიმართებით. ეს ყველაფერი ინტერესი, რა თქმა უნდა, ხაზს უსვამს თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის კიდე ჩვენ ორ ქვეყნის სამინისტროებს შორის აქტიური თანამშრომლობა, რამდენად ძლიერი არის ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობა და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება ორი ქვეყნის შორის ვაჭრობის დინამიკაზე, რომელიც პოზიტიური არის წლიდან წლამდე და ეს ყველაფერი აძლევს შესაძლებლობას, რომ რეგიონში ქვეყნების ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს და რა თავისთავად ცხადია, ძლიერი ეკონომიკა ქმნის რეგიონის სტაბილურობას.